ეს ტერიტორია ჭაჭუნის თუარცლები დაახლოებით არის 2400 ჰექტარი. მოცემულ ტერიტორიაზე საბუკოს განლაგებული აქვს 50 ფოტოხაფანგი. Monitoring-ის ვახორციელებთ მე და ბატონი ზურაბი თვეში ერთხელ და მაქსიმუმ აი ყველაზე დიდი ხანი დავტოვოთ 2 თვე. მოკლედ ახლა მივდივართ შემდეგ ფოტოხაფანგთან, რომელიც არის დამონტაჟებული ჭალაში. აი ეს არის ერთ-ერთი აქტიური ბილიკი და ვნახოთ რას გადავიღებთ. მაჩვი. ინოტი. ახლა როგორი ახლოს მოდის და ძალიან ხშირად ხოლმე ინტერესდებიან კამერით და ან ეთამაშებიან ხოლმე კამერას. ან აი დაასამაგრებელ ღვეც აი ფოტოხაფანგი არის ძალიან მარტივი მექანიზმი. არის ლინზა და მოძრაობის სენსორი. როგორც კი მოძრაობის სენსორზე, რომელიც იყურება დაახლოებით 120 გრადუსით, როდესაც მოძრაობის სენსორს გადაკვეთს თბილი სხეული, იწყება გადაღება. აი, მახსენდება პირველი კადრები, როდესაც ფოცხვერი გადავიღეთ, აი ჭალაში იმხელა ვიყვირეთ პროსტო, რომ აიცი რა, აი იყო დიდი ბედნიერება. ყოველწლიურად ამონიტორინგებთ ბექობის არწივის ბუდეებს, ნახულობთ თუ რა პრობლემები აქვთ და რა წინაღობებს ხვდებიან ხოლმე მიგრაციის პერიოდში. ველზე საკმაოდ დიდ პერიოდს ვატარებთ, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი საქმე არის გასაკეთებელი, აი თამით უმეტეს არაფერი არის ახლოს ხოლმე რა, საკმაოდ რთული რელიეფია გადასაადგილებლად და ახლობით 10 დღიდან 2 კვირამდე მინიმუმ ჩვენი ერთი ექსპედიცია შეიძლება გაგრძელდეს, შეიძლება უფრო დიდ ხანსაც გაგრძელდეს ხოლმე. მაგრამ ამ ყველაფერი, ეს ყველაფერი ამათ ღირს რა. კი, აი ყოველი დღის ბოლოს, ნუ საკმაოდ ისეთ სასიამოვნო არის ხოლმე, რომ აი შენ შრომას რო უყურებ, რა, აი თვის განმავლობაში დატოვებული აი ინფორმაციას რო იღებ ხოლმე და აი რა ერთი სული გვაქვს ხოლმე, რომ მივიდეთ ფოტოხაფანგი ვნახოთ და შემდეგ შევამოწმოთ ხოლმე რა გადავიღეთ და აი მეტნაკლებად არასოდეს არ ყოფილა ფაქტიურად ისეთი მომენტები, რომ რამე არ გადაგვეღო, რა, ყოველთვის ეს ადგილი უბრალოდ აი საოცარია და ყოველთვის სურპრიზებით არის ხოლმე სავსე.